აი, რა არის ეს ეხლა არ გავწმინდე და ეს რატო ეხლა არ გავაპრიალე კიდე აბა მოიცადე. ვაიმე, ესე იგი არ მჯერა ლაშიკო რა, არ მჯერა. ხვალ არის უბედნიერესი დღე. ხვალ ქორწილია, ხვალ ჩემი და თხოვდება ლაშიკო, იცი რა ბედნიერი ვარ. ვაიმე, ვაიმე, ჩემი თამარი და ჩემი ვახო. ვაიმე, ჩემი და თხოვდება ვახო და თამარი, თამარი და ვახო. ხო, ძალიან კარგი დღეა. კი, შენი და თხოვდება, შენი თამარი და ვახო, ჩემი მწვადი და ქაბაბი. აი. ლაშა გეხვეწები რა და შენი დიეტა? რა? დიეტა. დიეტა? ხვალიდან ვიწყებ ძალიან მაგარ დიეტას ქეთევან. მე მოვიფიქრე, აი ნახავ. შენ მოიფიქრე. კარგი რა ლაშიკო, მოიცა ეხლა. იცი რა უამრავი საქმე მაქვს მე. გეხვეწები, მოდი რა მომეხმარე ლაშიკო რა, გეხვეწები, დამეხმარე. აი ვახო, ხო ხედავ ვახო თამარს ყველაფერში როგორ ეხმარება. აიღე რა ვახოსგან მაგალითი. ლაშა. რა ქეთევან? ნახე უამრავი საქმე. ვახოსგან ავიღო მე მაგალითი? ხო. მოიცადე, ვახო მე რამეს მაგალითს მომწემს საერთოდ ცხოვრება. ვახო მე ვახოსგან რა მაგალითი უნდა? შენ გონია მე არ ვიცი ასეთი რაღაცეები კი ვახოსგან რა მაგალითი უნდა ავიღო ქეთევან? ეხლა მართლა ნერვიულობ. სად არის ცოცხი მანქანა? ლაშა. ცოცხი მანქანა ვახოსგან აჰა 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 ნახე აჰა ვახო მჭირდება მე ვახო მომეცი ეს. საუთავ მომეცი. აი შეხედე ვახო მასწავლის მე რამეს ა? შეხედე აი. მოიცადე სად არის ეს მანქანა? გაჩერდი ხა ქეთევან ნერვებს ნუ მიშლი. ვახო რა ვახო აჰა. ვაიმე ეხლა აი ვახო მასწავლის მე რამეს? კარგი ლაშა. მე არ მინდა უბრალოდ ქეთევან თორე ლაშა კარგი დაწყნარდი მე ისე გითხარი მე დავწყნარდი. დაწყნარდი ხო. არა ვახო რო კაცო ვახო როგორ მასწავლის მე რაღაცას ვახოსგან რასამაგალითო ვახო ნახე. კარგი ლაშიკო, ჩემო სიცოცხლე, ჩემო მშრომელო, ჩემო დაუზარელო, ჩემო მოდი, ჩემო მშრომელო და ჩემო დაუზარელო. მოდი. ქეთი, ქეთი, მოდი. ეხლა რა უნდა გითხრათ, მე და ვახუნა გადავწყვიტეთ ქორწილისთვის ეროვნული ტრადიციული სამოსი შევიძინოთ, ესე ვიმოსებით. აა რა მაგარია ქეთევან. ისე თამარს მოუხდება ხო ის ჩოხა და ხანჯალი? შე ბიჭო რაღაც ხო იცი რა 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 ვიხუმრე რა მოგივიდა ვახო ვიხუმრე. ვიხუმრე. ხო ხუმრობ ხოლმე რაღაცებს რო ხუმრობ რო შენ რო ალაგებ ხოლმე და ეს რო ჭურჭელს რო რეცხავ ეხლაც ვიხუმრე რომ ამას ჩოხა შენ კაბა ვითომ და რაღაცა ესეთი ხო ესე წინას რაღაცა ესეთი საქორწინო იუმორის მსგავსი ბოდიში. შენ უხუმრობ ესე? იცი ეს რა მკაცრია? ლაშა. ვაიმე ქეთევან შეხედე როგორ დგანან. აი როგორ უხდებიან ერთმანეთს ხო? მოდი ჩვენ გავიაროთ რეპეტიცია. ხო. ვახო. თანახმა ხარ თუ არა, თამართან ერთად იყო ჭირსა და ლხინში. მწუხარებასა და დალხინებაში. ჭურჭლის რეცხვაში, დაუთოვებაში, სახლის დალაგებაში. ჩემ ბიჭო, მართლა რაღაც ამ ბოლო დროს რაღაც მე ვერ თუ რა რა რა. ოი, ბოდიში, შენ არის ლაშა. შენ ხომ მკაცრი ხარ, დამავიწყდა ხო? აა. მკაცრობა ხო, დაჯექი ერთი. დაჯექი. მე სიას ჩავხედე ვახო და იცი რას შევამჩნიე? რომ შენები არიან ცოტა. ძირითადად მაინც აქედან სტუმრები, ხო? ხო, რა ვიცი ეხა რა. საკმაოდ არიან, ბევრნი არიან, ისე გაითვალისწინეთ, ხო, ბევრნი არის. მოიცა თამრიები. არა, რატო ვამბობ, იცი ქეთევ? მოდი თამარ, ამას შენ აგიხსნი. <clears throat> ჩვენ ხო გვეყოლება კამერა რესტორანში. გვექნება. ხო, გვექნება. მაგ კარგი, სწორი შენიშვნა. გვექნება კამერა, გვექნება. ვა ხო გვეყოლება. აბა. ხო და <clears throat> რა ვიფიქრე, იცი? ავიდეთ ჯვარზე. და იქიდან გადავიღოთ სამტრედიდან მომავალი კოლონა. კარგი ეხლა. მოდი შენ რაღაცა ესეც. მიდი, მიდი, როგორ არ იღლები, როგორ არ იღლები რა. მომდევნო. მოვიდი. აი, მეჯვარეებიც მოვიდნენ. ქეთინო, მიდი შენ ანანოს აუხსენი ყველაფერი, მე ამის ნერვები არ მაქვს. გახო შენ დათო. რა. აი, რა ხდება ხო? გადაგიფიქრეთ, ჰა? არა, დათო, რა გადავიფიქრეთ? მოდი დაჭექი, დაჭექი. მიდი, მიდი, მიდი. დათო, ესე იგი, ქორწილში ჩვენ უნდა გვეცვას მე და შენ ჩოხები. ხო, ჩოხები. რა, ჩოხები ვერ ახერხებთ, ხო? გეუბნები ეხლა რა ძველი ქართული წესია ესეთი და ჩოხები უნდა გვეცვას. აა, ძველი ქართული. უფრო ძველი რო აიღოთ, ვახო და შენ და დათო რო ლეღვის ფოთლებით მოხვიდეთ იქ. ბოდიში, შენ დათო იცოდი ეს რო მკაცრია? ჰა? მკაცრი როა, ვახო იცოდი? კაცრი? ხო. ვიცოდი, აბა. ბახო, ერთი წუთით რა საქმე მაქვს? ხო, მიდი, იმაზე უნდა უთხრა, ორი თუ სამი? ოთხი. ოთხი, კარგი, ოთხი. მოდი ბახო, მოდი, მოდი. რა, აბა. თამრიკო. ხო. ჯერ კიდე გაქვს დრო. კარგად დაფიქრდი. ნახე? აი როგორი ბიჭი ვარ, ა? თამრიკო, ჩავშალოთ ქორწილი და მოგიტაცებთ მეშე. ა? თამრიკო. ო, კარგი რა დათო რა. ნორმალური ხარ. რატო? ნახე, მშერიერი ბიჭო თან თოფი წააგე, ისეთი ვაჟკაცი ბიჭი, აბა. გაგიჟდით თქვენ ხალხნო, გაგიჟდით. კარგით, გავიგე ხო, გუნდა მეცვას ქორწილში ქართული ნაციონალური ტანსაცმელი გასაგები. ილეთები ეს კი, მაგ ილეთებსაც არ დამოვიწყდებათ. მითხარი, გიხვეწები მენიუზე რა მოიფიქრეთ? მენიუ, იუ, მენიუ, იუ. ოი, მართალი ხარ. მენიუ ძალიან მართლა საინტერესოა მენიუ. გოჭები ხო გვეყოლება თამარ, გოჭები? ეხლა ვითომ არ იცი ხო გოჭებს გვიგზავნის რამინი. აა, რამინი გვიგზავნის გოჭებს. ძალიან გთხოვთ რომ ცოცხალი გოჭები გამოგზავნო. ცოცხალი გოჭები, მერე დათო გაიყვანს კორპუსის უკან და დახვრეტს იმათ. მე ეხლა მომისმინე, ქალბატონო. თაიგული და ტორტი მოაქვს გოგოს მეჯვარეს. ხო. ესე იგი, ხელის მოწერა, ჯვრის წერა, მანქანა, ვიდეო, მუსიკა ბიჭის მეჯვარე. გაიგე? გოგოს მეჯვარე ვარ მე დაგასწარე. დათო არა გენაცვლე, დათო შენ ხარ დაიმახსოვრე ბიჭის მეჯვარე. აი ეს გოგონა არის თამარის გოგონას მეჯვარე და გადაწყვეტილია უკვე, არ გადაიფიქრო. თამრი მომისმინე ხალხო, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ და ძალიან აუცილებელი წესია ასეთი ქორწილის წინა ღამეს გოგო რჩება თავის სახლში. ქალი ცალკე, ვაჟი ცალკე, შენ ჩემთან დაიძინებ დღეს. ხო. დღეს ჩემთან დაიძინებს ჩემი თამარი. მოიცა რა გამოდის რომ მე და ვახო ერთად უნდა დავიძინო. რა მოხდა მერე? ძალიანაც კარგი, ესე იგი თამარს რომ მიართმევ ხოლმე დილაობით კრუასანებს ლოგიში, ლაშას მიართმევ კუპატებს, საცივს, ლობიას, ესე ლანგარზე. აი, რა მაცინებ, წავედი მე, რამდენი საქმე მაქვს თურმე გასაკეთებელი მე კიდე აქ ვარ რა. დათო, ნუ გეშინია არაფერი ბევრი საქმე არა გაქვს შენ გასაკეთებელი, ყველაფერს აკეთებს რესტორანი. ჩვენ უბრალოდ რესტორანში შეგვაქვს ღვინო და ვახო. ხო და ესე, რამინი გადახაზე იცის უკვე. გავაგებინეთ რამინი. ხო. აი ესე. და მოიცა თამარ და კუკური? კუკურის ცუდი სიმთვრალე აქვს და არ ვეტყვი. მოიცა და კუკურის ცოლი გულიკო რო დაუპატიჟეთ? ნუ ეხლა პრინციპში ვუთხრათ, მაინც ამერიკაში არიან, ვერ ჩამოვიდნენ. ხო, ნაზიდეიდა, ხო, გაითიშა გადმოვრეკე, ხო, რა ვიცი, გაითიშა ესე, ხო, რა ვიცი. ხდებ. გეთანხმებით, ძნელია, აბა არ არის. აი ძნელიაზე გავჩერდით, ხო, ძნელიაზე. მომისმინეთ. ხო, აი მეც მაგას ვამბობ, აბა რა, მთავარია ბიჭი იყოს ჯანმრთელი, მუშაობდეს, ყავდეს მანქანა და ქონდეს სამოთახიანი ბინა მაინც და ეხლა სხვა რა უნდა ინატრო? აბა რა, სხვაც არც არაფერს არ ვინატრებთ, აბა რა. ხო, ნაზი დეიდა. ბატონო? ხო, კი. კარგით ვეტყვი. კარგი ნაზი. კარგი. კარგად, გელოდებით, აბა არ დააგვიანოთ. კარგით, კოცნით, კარგით. აი მე ოთხნი მოდიან. ოთხნი მოდიან, ესე იგი ნაზის ოჯახი ოთხი ჩაწერე. ნაზის მივაწერო ოთხი. ოთხი. თამარ, ხო იცი რა მთხოვა? თამარს გადაეციო. ჩემს გოგოს ესროლოს თაიგულიო. გეხვეწები, დაუმიზნე რა, გეხვეწები რა. შიქშუფქში უნდა გავა. აი ესე რა, აი ესე. კეთევანი. თაიგულის სროლა რო შველოდეს აქამდე თამარი 100 ჯერ. რა, როგორ ახარ? აქამდე თამარ 10 ჯერ გავთხოვდებოდი მე. შენ მომისმინე ახლა ყველაფერი ჩამოწერე ხო? ხო იცი ყველას უნდა ვუთხრა თამარ. ვაიმე ქეთევან, რაც შეიძლება მეტ ხალხს უნდა გავაგებინოთ ყველას. აბა რა? რაღა მნიშვნელოვანი დღეა თამარ და აბა როგორ? ამას ვეპატიჟებით? მეჯვარეა და არ გამოდის. კი, თამარ, აი ნახე გადახაზული ვარ უკვე. კარგი, ამღალე. ხო, ვიცი რა. საშას უთხარი? ვაიმე, საშას ეხლა ვეტყვი მოიცადე. ბატონო საშა, ხვალ არის ჩემი დის ქორწილი და გეპატიჟებით. 2 საათზე არის ჯვრის წერა, 3 საათზე არის ხელის მოწერა, 5 საათზე იქნება სუფრა რესტორანში და მობრძანდით. მანქანაში ადგილები აღარ გვაქვს და თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ რესტორანში მოხვიდეთ. კარგით, კარგით. ხო, კარგით. გავუთხარი საშას. და მოიცა, მცხეთაში აღარ მივდივარ? არ მივდივართ ადამიანო, უკვე გეუბნები მე-17 ჯერ არ მივდივართ. ხელის მოწერის მერე აი ესე სიგნალებით უნდა ჩავიქროლოთ ლიკა ტალახაძის სახლთან. კი, კი. ვერ მივდივართ, ვერ ვასწრებთ. აუცილებელია, კი. აღარ შემი. მოდი ვარიკა, მოდი. მოგოებო, ბოდიში, ბავშვებმა ეხლა დაიძინეს და ვერ შემოვედი დროზე. ვენაცალე საყვარლები. მარიკა, ხო იცი ეხლა ნინი და მარიამიც დაპატიჟებული მყავს ქორწილში. ხო, მარიკა, აი ნახე, ოთხი ჩამაწერინას ჩხეიძეები. მოდი. ვაიმე რა მაგარია. ოთხი ჩხეიძეებიც ოთხი. რა მაგარია, ბავშვებს მე დავიჭერ, ხო? რაიმე შენ დაიჭერ ქალბატონო თამარის მოსასხამს, კაბას და ყველაფერს თუ კი რამე ესე თამარს ექნება ზედმეტი. შენ არ ინერვიულო, ეს არ დაიჭერს ბავშვებს, გადავრჩებით. თამარ, კაბა მოგეწონა? აი, ძალიან კარგია, იცი როგორია. მარიკა, უნდა გითხრა. ჩემ ადამჩიხტი კოპი რომ დაიხო. პრებედინა მეთქა თვალწინ თუ თამარი ვერ გამიგე. მეც მიგე და არ ვთქვი. კი თამარ და თმებს რას უშვები, როგორ უნდა გაიკეთე? სალონში წავალ, ესე ავიწევ სტელასთან. სტელა მეის, ხო? სტელა მეის, იცი რა კარგი გოგოა. ხო, ყველა მაგასთან მიკეთებთ. მე ქეთევანი რამინი კრინტი. ვინა? კრინტი მეთქი. მარიკა, მოდი ერთ წუთს. მოვალ. მოდი. ხო. იმაზე ხო? მარიკა, შენ ქორწილში რას იცვამ? მე ვიცვამ ქორწილში, აი მწვანე ა მწვანე კაბას თუ არ იცვამ, მაშინ მე ჩავიცვამ. და მე რა რა ნუ შენ გააკეთე შენი საქმე, მომისმინე ესე იგი, რაც გადავხაზეთ, ანუ ვინც გადავხაზეთ, რომ დავპატიჟებთ ქორწილში, დავრეკოთ ეხლა. მე ავდგები დავრეკავ სახლის ტელეფონზე, ხო და შენ მობილურზე ჩამოყევ და ხო წამოიღე მობილური. ხო, და კიდე რისიც გვამინდოდა, იცი? რა არის ეს დრო ლაშა? ა? როგორ ცვლის ყველაფერს რა დრო. წარმოიდგინე რა. ესე იგი, დრო იყო, როცა ვახუშტას ღონტების სახლიდან ბორშს ასხავდნენ თავზე. ხო გვახსოვს ყველას ეს, ხო და ახლა რა დროა? ვახუშტა თვითონ ამზადებს ბორშს ღლონტებში. ვახო, დალი ვახო. შენი თავისუფლების დღის ბოლო დღეა დღეს. გაგიმარჯვოს. გმირ ვახოს გაუმარჯოს. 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 ხო. ამდენ დალევას არ ჯობია აზიური ცეკვების მოცეკვავე გამოვიძახოთ და გავართოთ კაცი, ა? სალომე. რა სალომე არ ცეკვავს ვახო. სანდრო, შენ ამდენ ლაპარაკს. ჯერ ჯობია გამოართვა ლუდი სალომეს და მერე ილაპარაკო. არა, მე რო ეხლა ლაპარაკი შევწყვიტო და ლუდი გამოვართვა, დამოვიზრდება რა უნდა მეთქვა. მომეც სალომე ლუდი. აი. ბიჭებო, ძალიან ბევრს სვამთ და ვერ ადგებით ხვალ დილით რა. სპეციალურად სალომე იქნებ გადავარჩინოთ ბიჭი. აუ, დამესხა, დამესხა. კარგი, დაანებე, ვახო, დაანებე თავი, დაანებე. მე ავწმინდავ, დაანებე. შენ მერეც გეყოფა დალაგება და წმინდა. აიმე, აიმე. სალომე, მთებში გამოუცვალე. რას ამბობ, დათო, რას ლაპარაკობ? ბედი გამოეცვლება. ოდა ზუსტად გამოუცვალე თემში სალომე ვახოს. კარგით, მე წავედი და თუ რამე დაგჭირდებთ დამიძახეთ. ხო, კი, დაჭირდება ვახოს ცოტა ხანში პირადი მცველი. ისე ვახუშტა, მომისმინე, აი ცოცხალი მაგალითი გიზის გვერდზე. და უნდა დაფიქრდე, მადლობ სანდრო. უნდა დაფიქრდე, მომისმინე, აი რა ქნა ამან. ხო გახსოვს? არ დაფიქრდა, არ დახედა და ისე მოაწერა ხელი და კინაღა მეც დამღუპა და თავიც დაიღუპა და ციხეში იჯდა. ხო და შენც იქ რომ მიხვალ, ვახუშტა დაფიქრდი და ნახე რას აწერ ხელს, რამეზე უარესზე არ მოგაწერინო ხელი. ჯერ ერთი პატივცემულო მე არ დავუჭერივარ. ვიყავი დროებით დაკავების იზოლატორში. თანაც ერთი დღით. გასაგებია? დიახ. კი, და ახლა ვახო მიყავთ მთელი ცხოვრებით ტყვედ. აი, ეხა თქვენ ხო, მე კი არ მწყინს ეხა ბიჭებო, რა ესე რო ხუმრობთ ჩემზე, მე არ მწყინს ნამდვილად რა, უბრალოდ აი ეხა ისეთი ბედნიერი ვარ. აი ძალიან ბედნიერი ვარ ცოლი რომ მომყავს რა. მართლა გეუბნები. აი შენ თამარი უნდა ნახო, თამარი რა ბედნიერია. აი ბედნიერებისგან აღარ იცის რა გაგაკეთებინოს. ვახო, ისე მაინც ხო გეუბნები, ბოლო დღეა და გაიქეცი. ის მაინც ვერ ხედავს ეხა, არ იცით სადახარ. გაიქეცი ვახო. წადი. ალო. ხო თამარ. ხო. არა ბიჭებ, არა დავიკარგე თამარ, რა დავიკარგე. ბიჭები ვზივართ ბარში. ხო. კი, ყურადღებას მაგცევენ, კი. კი. კარგი თამარ, კარგი. რომ მოვალ მერე გეტყვი. ხო. ხო, კარგი, ვარ. ვარ თამარ, ხო, რა ვარ, ვახუნხულა ვარ შენი, ხო. ვახუნხულაც ვარ და ბახუნხულაც ვარ და ვარ საერთოდ თამარ. კარგი, კარგი, მერე გეტყვი კიდე სახლში. აი. აი. უშიშროებიდან დაგირეკეს ვახო? შენ იხუმრე დათო, იხუმრე და ხო არ დაგავეწდა ხვალ შენ ხარ მეჯვარე და პირველმა უნდა გამოიცეკო თამარი. ხო. აბა? შანსი არ არის, მე არ ვიცეკვებ. რა? არ იცეკვებ? შენ დაგავიწყდა საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმე რო უნდა აწარმოო, ჰა? დაგავიწყდა ხო და დავრეკავ ეხლა მე მაგათ აქვთ ცეკვის დეპარტამენტი. ხო. აი დავრეკავ იქ და მერე ნახავ შენ ჩაგსვავენ თავიდან. მე დამჭერე? აბა რას იზავ? აი ვიცეკვებ, ხო, ვიცეკვებ. კარგი დათო, დაწყდები, ჩემ ცოლთან მე ვიცეკვებ. კარგი. დაასხი, დაასხი, გმირ ვახოს გაუმარჯოს. დაასხი. ისე მე თუ მკითხავ, საერთოდ არ არის ეს ცოლის მოყვანა საჭირო. ტყუილად ნერვების მოშლა, ზედმეტი რას სანდრო, რა სალომე დგას უკან და ესმის? თან დიდითებში უჭირავს. ირა. წასულა, ტყუილად ვერ გაიგო. ვერ გაიგო, ვერ გაიგო. რა ქნას? რა, რას? ცოლი. წვეთან კარგია ბიჭებო, მაგრამ მე წავალ სახლში რა, დავისვენებ ცოტას. აჰა. მიდი, მიხუნხულდა. ლაშა, მოდიხარ შენ წამოხვალ? არა, მე დავრჩები ბიჭებთან საყვარელი. აბა, აბა, ერთიც რა, ერთიც დაუსხა, დაუსხა, დაუსხა. ერთი რამე მინდა გითხრათ რა. აბა, ალავერ შენთან ვარ. რა იხარე? შენ შემოგევ შენ იჭერე. რა კაცი დავკარგეთ? აბა, აბა. ყური უგდე საქართველოს მთებს და ლელიანს, იავ-ნანას დედასავით ტკბილად მღერიან. ჩემ ხმაზე ნუ. გადმოდიხარ? მე კი არ გადმოვდივარ, შენ მღერი ხარ ჩემ პარტიას. ო, როგორ არა? აი, მოდი. ორი უგდესა. გადახედე მთებს აზიდულს გოლიათება. ლაშა, გადი პატარძლის ოთახში, ნუ შემოდიხარ, არ შეიძლება. ხო, არ შეიძლება, ლაშა, გადი. რა გინდა რა? რა და ვახო ტირის. ო, რა უნდა უნდოდეს ეხლა ღამის 2 საათზე შია. რა გინდა? არა, არ მშია, არა თამარ, შენ არ იცი, მე ხვალიდან ვიწყებ ძალიან მაგარ დიეტას. მე მოვიფიქრე და აინახავ. მართლა? კი. აბა რა გინდა რა? რა მინდა და ვახომ ვერ ვიძინებო. ხო. და თამარს ვკითხე ჩემი ზღაპრების წიგნი სად არის? ო, იცი რა, აი მაინც არ მოვიშლი ნერვებს, ძალიან ბედნიერი ვარ, ხვალ ქორწილი მაქვს და რაც გინდა ის ილაპარაკე. ხო, აბა რა, თამარი. ლაშა, გადი რა, უკვე ვიძინებთ, გვეძინება, გადი, გადი, გადი. კარგი, კარგი. გადი. ხვალამდე. ხო, ხვალამდე. ხვალამდე პრინცესა თამარ. თამრი, თამრი. ხო. მართლაც რომ პრინცესასავით ლამაზი იყავი გახსოვს ბავშვობაში როგორი ლამაზი და მზეთუნახავი იყავი. აი მე იცი რა მახსოვს თამრი, ესე სამტრედიაში რომ მოდიოდი და მთელი სამტრედია აფროდიტას რომ გეძახდა. ხო, აი ესე რომ მოვდიოდი, ყველა ამბობდა ხალხი რომ შეხედეთ ხალხნო აფროდიტა მოდის. ხო, ჩემო. მაშინ ამას იცი რას უზა? ამას ეხლა იცი რას უზა? ლაშა! ლაშა! ლაშა, თამრი, თამრი შეხედე რა ვიპოვე. ლაშასთვის უნდა მესროლა და შეხედე რა ვიპოვე. შენი მეგობრობის დღიური. მეთქი მესვრი თქო და მერე გადავიფიქრე. შეხედე ძალიან მაგარი. მოდი ხა დავათვალე. მოიცადე, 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 მოიცადე. აი შენი. მოიცადე. შეხედე. საყვარელი ფილმი. ხო. დაბრუნება ედემში. კეთილი ადამიანები და განგაში. მახსოვს. მახსოვს. ხო და ის საყვარელი მსახიობი, კორადო კატანი. ხო. საყვარელი ქალაქი. რა თქმა უნდა, სამტრედია. სამტრედია. ხო, მოიცადე ესე იგი, ხო. საყვარელი მომღერალი. ნუგზარ ერგემლიძე. ხო და ტატა კოტუნია. ხო. შენ საბრინა არ გიყვარდა არა, რაღაცნაირი რაღაცნაირი. თქვენი სიმპათია, თქვენი სიმპათია ვინ იყო, მოიცადე? გივი გუმბერიძე და ანტიპათია მიხეილ გორბაჩოვი. ხო. მისაბაძი ადამიანი. მაია წყნეთელი და პრებედინა ბებია. ხო, მოიცადე. რაზე ოცნებობ? ცხოვრების მიზანი. ნუ ესენი გასაგებია, ქორწილი ხვალ გექნება. აი მე ქეთუ, ძველი დრო გამახსენდა. იცი რა, ეხლა რაღაცა უნდა გითხრა და ჩემ თავს გაფიცებ. საიდუმლო ხო? რა? ო დადე არ ვიცი ჯერ? მაცადე და დადე თავი. ხო. აუ ეხლა რა არის? იცი ხვალ ხო ქორწილი მაქვს და ძალიან ბედნიერი ვარ. აი ყველაფერი უბედნიერესი ვარ. ვახუნა, ნუ აი ყველა ხო. პირველი სიყვარული გამახსენდა. გახსოვს? ის მაღალი ჰამლეტი რო იყო. მოიცადე, სამტრედიელი, ხო? მოიცა, მაგას რაღაცას ეძახდნენ. გადაბმული ჰამლეტა. ესეთი გადაბმული რაღაცა. ქეთუ, ის გახსოვს? სიმინდს რომ იწვავდა ჰამლეტი და დიდხანს რო არ ვართმევდი, რა ხელები რო დაეწვა და აუ რა აი იცი მე რა ესე სამტრედიაში ჩავმედით, რაღაცა მე მგონი შუადღე იყო ესე მე და შენ წავედით ესე ვსეირნობდით და ძაღლმა რო უკბინა და შენ რო ესე მიხვედი, ბიჭო ძაღლმა როგორ გიკბინა? და მერე ის ძაღლმა კიდე მეორეჯერ რო უკბინა. რექსი. რა რექსი გოგო ჯეკა. ხო კარგი რა მნიშვნელობა. ხო ჯეკა ერქვა მე მგონი იმ ძაღლს ხო. აი მე კიდე იცი რა მახსოვს? რა? შენ არ იცოდი ცურვა. ხო და ესე გადახტივით რომ ეხლა ესე უნდა გავცურო და ისიც რომ გადმოხტა. ვაიმე იმ საწყალსაც რო არ ცოდია ცურვა და რო ამოათრიეს. აი მე ნეტა ეხა სად არის და რას აკეთებს? სად არის და მე მგონი არა, მე მგონი კი არა კენჭს იყრის მაჟორიტარობაზე. ხო, აბა. ხო, თამრი, მოდი ეხლა ჩვენ დავიძინოთ. თორე ხვალ ქორწილში გამოუძინებელი თვალები გვექნება. კარგად, კოცნი, კბილი ძილით. შემაღვიძე დილით. არ ხო, მე შეგაღვიძებ არა. თამრი. ჰა. გახსოვს ბოტანიკის წიგნი რო ვერ იპოვე და ორიანი რომ მიიღე? ხო, როგორ არ მახსოვს, მარტო ეგერთი ორიანი მყავდა. თამრი, რა სულელი ვიყავი, ეგ ბოტანიკის წიგნი მე დაგიმალე. რა? ქეთუ? ქეთევა. ქეთე. თამრი დადე ეგ თავის ადგილზე. ხო გოგი? ხო. ესე იგი მოდიხარ ხო ქორწილში? ვა, ძალიან მაგარი ღვინო იქნება გოგი რა, ბეროზაშვილის ღვინო ხო იცი? ვა, არაჩო რა? არ სვავ? მერე რა მოხდა? მეც არ სვავ. მეც არ სვავ რა. დიდი ერთი 3 ლიტრა ღვინო დავლიო რა. დალევა ეგ გოგი, კარგი რა. კარგი გოგი რა, რა მოგივიდა შენ კიდე რა. 3 ლიტრა დალევა? ხო. ირაკლი, მოდი რა ბავშვები გამომაყვანინე, ცოტა ეთამაშე, მერე საჭმელი უნდა ვაჭამო, ხო? მოვდივარ. ხო, მოკლედ მოდიხარ გოგი. ხო, მოდიხარ და ვახოსაც გაგაცნობ რა, თორე შემჭამა რა, ვინ არის ეს გოგი, როდის მანახებ, არასდროს არ მინახავს, ერთი ეს გოგი დამანახა, ხო და მოდი და გაგაცნობ და ესეც დაისვენებს და დამასვენებს მეც რა. კარგი, გელოდები, ქორწილში შევხვდებით. კარგი. ირაკლი! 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 ეს რა მიშობ ირაკლი? ჩოხა გითხარი მე, ეს რა არის? ოი ნანი ნა ნანი ნა აჭარელი და ვიყავ განა ოი ნანი ნა ნანი ნა ნანა აჭარელი და ვიყავ განა. ნახეთ ნინდა მარიამ დათო ბიძიას როგორი ფორმა აცვია. კარგი რა ირაკლი რა, ეს გთხოვ მე ეს მნიშვნელოვანი მეთქი, ა? მე გითხარი ჩოხა ამას ვერ აჩევ ერთმანეთისგან, ა? მე რა მე? რა მოხდა რა? რა მოხდა მე ასე მე იქ ასე ვიყო მთელი დღე. მთელი დღე? დიდი ამბავი, შენი დიდი ბაბუა მთელი ცხოვრება ასე დადიოდა. ერთი დღე ასე რო იარო რა მოგივა? ხო მამა? არა, მე ამას არ ჩავიცვამ. არ ჩაიცვამ? გაიხადე. გაიხადე, ძალიან კარგი, გაიხადე, მე გადავრეკავ ახლა სადაც საჭიროა და სხვა ტანსაცმელს ჩაგაცმევენ ზოლიანს. კი ბატონო. ეს ახლა კარგად. ვაიმე, ეს ის არის ისევ გოგია რა, გამომართვით ბავშვი რა, დათო. დათო. დათო, მოდი ერთ წუთი რა, ტელეფონი ეკავს. მიდი ბიძასთან, მიდი. მიდი მამა, მიდი გენაცვალე. ეხლა გოგი იქნება, ეხლა ეს ხო ვიცი, შემჭამს. შემჭამს, სანამ ქორწილში მოვა 500 ჯერ დარეკავს. ალო. ელენე. ხო. როგორ ხარ? კარგად მეც. მოდი ხარ ქორწილში? ძალიან კარგი. ელენე, შენთვის მე მაქვს ძალიან დიდი სიურპრიზი. ხო. ქორწილში რომ მოხვალ, შენ დათოს ვერ იცნობ. ხო. ხო და რო შემოხვალ, ხო, ეს კარგად დააკვირდი. ხო. კარგი, დაუძახებ, ახლავე დაუძახებ, ეხლავე. ელენეა, მოდი. რა არის? რანაირად მოდიხარ? რანაირად მოდიხარ? ასე უნდა მიხვიდე ტელეფონის დასაღებად, ჰა? რა გჭირს, ა? ასე მიდიან ტელეფონის დასაღებად? მიყურე როგორ უნდა წახვიდე. ისევ მე ვარ ელენე. ისევ მე ვარ, ხო? ახლავე დაგალაპარაკებ დათოს, ახლავე. ხო, ბავშვს გამოვართმევ და მიდი. როგორ მიდიხარ? ასე არ გასწავლე მე შენ რა, მე ო ელენე. ა? არაფერი მაიმუნობს რაღაცას, ხო იცი რაღაცა ის მოდიხარ შენ? თუ დაგლილი ხარ არ გინდა არ აი ხა ისეთი აუცილებელი არ არის. ხო, ნუ რო არ შეწუხდი, გინდა კარგი მოდი. კარგი. გნახავ მე. ეს რა მიქენი ირაკლი რა. მიდი კარი გააღე. მიდი გააღე, კარი კაცო, ბავშვი მიჭირა, წამოგივიდა შენ. ყველაფერზე ბუზღუნი და ზუზუნი გააღე. ო. ვაიმე ნინი, თუ მარიამი ხარ თუ რომელი ვეღარ მივხვდი. მოდი რა, მოდი, მომე რა, მომე. მოდი. მარიკა, მოდი. რა მაინტერესებს, იცი? რა? დღეს მართლა თამარის ქორწილია თუ ფესტივალი არტგენი? უპასუხეთ მინდა. ალო? კი, მზად არიან. კარგი. კარგი. თამარი იყო? არა, ანანო, ერეკლე მეფე მოსულა, მტერი შემოგვესია და ჩამოდით. თამარი იყო, როდის გამოხვალ თუ დროზე. წავედი, გამომართვი, მიდი მამა დედიკოსთან, მიდი მამა დედიკოსთან, აი ესე. წავედი მე და ძალიან ხო მარიკუნა მე ხა ჩავალ ერეკლე მეფესთან. ხო, მეორე იყო ხო ერეკლე მეორე. ხო და ისა ძალიან ხო ბავშვებს ყურადღება მიაქციე ლეკებმა არ მომტაცონ რა. ძალიან ხო რა. წავედი თამარმა თუ დარეკა უნდა წავიდეთ. წამო. წავედი. უი, ბავშვი. მოდი. მარიკუნა, ჩვენ გავედით. ხო და შენც გამოდი მერე ძალიან ხო ბავშვები არ დაგრჩეს. დათო, შენ კიდე ჭიპონი არ დაგრჩეს. რა ირაკლი რა რა ჩამოწვა? სად არის ეს ვახო ამდენ ხანს კაცო? სად აღარ უნდა მოვიდეს, ა? სანდრო, იმას გადაუღე, ნახე რა დღეში. სანდრო. გადი ეხა შემაკლი ხარ კიდე რა, გადი მომაცნე კამერა კიდე. აბა გადი გამოტანე. ლაშა. რა გჭირს ლაშა, შაქარი დაგემართება. შაქარი დაგემართება და უარესი გასკდები. გასკდები რამდენ შოკოლადს ჭამ. კარგი რა ირაკლი. მაცადე რა, ჩემი თამარი და ვახოს ქორწილია. დრო მატარებინე რა. ატარე დრო, ატარე, მაგრამ რო მიახტი და მარტო ამ კარამელს ჭამ, მერე მწვადს ვეღარ შეჭამ. ია. ისა, ბარამბოს აქვს ის მწვადის გემოთი, შოკოლადი. რაღაც მე შენ ხო იცი ეს აბა, სიძე მოვიდა, სიძე! აბა, გამენახო. ხანჯალი რა დგიდა, სიძე ხანჯალი, ა? აბა, მე გეტყვი, მოაშორე ეგ. მე გეტყვი რა თუნდა და სიძე ხო უნდა იცეკვოს ქორწილში. ხო, ამან ცეკვა არ იცის, იცეკვებს ცუდად. მერე თამარი ეტყვის რა ანი ეს ვახო, რა ცეკვა, ეტყვის და ამან თავი ხო უნდა დაიცვას თამარისგან. აი ამიტომ უნდა ხანჯალი გაწიე. ეხლა ისევ არ, აი თავის სიზმარში მგონია რა, მართლა გეუბნები. რო გამოფხიზლდები ძალიან გვიანი იქნება. ვა! რა მაგარ ფორმაში ხარ დათო? დათო კი არა. სულეიმანი. ოჯახ სიძე, კარგი იყო, კარგი, მომეწონა. მართლა დალი დეიდა სად არის? დალი საბანკეტო დარბაზშია. ხო და წეღან დამირეკა კი ტრიაკლიაო და რო წამოხვალთ წამოიღეთო ხო და ეხლა საშას ვთხოვე, ბატონ საშას და წაიღო. რა? საშას თხოვე კიტრი წაიღეო? ხო რა. ვერ აქარ შენ, ხო იცი რა? რატო? ამ ხელა კაცი კიტრზე შეაწუხე, შენ ვერ წაიღებდი? როგორ, აბა რა? როგორ და აი ამეების მაგივრად ჩაგეწყო კიტრები აქ. აქეთ ჩაგეწყო მჟავე კიტრი, აქეთ ჩაგეწყო შუშა კიტრი. აი რა, ეს რაღაცა რა, ეხლა არ მიხდება ჩოხა, აი რა? როგორ არ გიხდება? როგორ შენ ამას ნუ უსმენ? ამას ნუ უსმენ შენ. ისე გიხდება, რომ აი ხა ვერ ვხვდები რა, რომელი უფრო გიხდება ეს? ხანჯალი უფრო გიხდება თუ ცოცხი, აი მაგას უკვე ვეღარ. აი ეხლა კი ბატონო. შენ რა გიჭირს, შენ რა გიჭირს? მე ნახე რა, მე ნახე რა მაცვია რა. აუ. მოდი აქ, მოდი, რა გაცვია? აუ, აჰა. მოსპო უკვე რა. რა და ჯერ არ ჩაგიცვავს და უკვე გაარღვიე, რა მოგივიდა რა გამარღვიე, რა აწიე ეს ხელი ერთ წუთს, აწიე, ჩამოუშვი მეორე ხელი. გამოწიე ასე. ასე დადექე. მიდი ერთი გაიარე, მიდი წადი, აქედან კარგად ჩანს. დატრიალდი ეხლა. წავედი ახლა. დატრიალდი. დატრიალდი. ჩაბა ე რა ხა ჩემ კარგად რა იდა ეს მინდა კიდე ჯერ სადარბაზოში საშა მაცვი და ეხა შენ კიდე რა. აბა აბა წავედით ეხლა, წავედით, თორე დავაგვიანებ, წავედით, წამო. ვერა ხარ შენ, ხო იცი? სად დააგვიანებ გვერდზე ოთახში ხარ გასასვლელი ნუ გამაგიჟე კაცო. ხო ირა, მაგრამ იცი თამარმა მთხოვა რომ აქედან ნუ გამოხვალთო. ქვემოთ ჩადით ეზოშიო, 3-4 წრე დაარტყით მანქანით სიგნალებით და ე და მერე სადარბაზოდან ამოდითო. აბა დავაგვიანეთ, მაშინ მართალია ეს კაცი. მე ვიქნები მახარობელი. ხო და აქედანვე გავძვრები. ხო, მიგაცემ, გავახარ მიმომვალ, ჰა, ხო. ვიცი, ჯერ არ გავიდეთ, ჯერ მე გავალ, რომ გამოსვლა დავაფიქსირო კარგად, აბა. სანდრო, შენ შემოგევლები, მაგაში რო იყურები, ნუ დადიხარ ხოლმე. გაწიე მეთქი კაცო, არ შემოგევლები. ჩამოწიე და ისე იარე, დაიმტვრევი შენც, დავამტვრევ მაგასაც და მერე მობილურით უნდა იყო მთელი ქორწილი. რა მოგივიდა კაცო? არ ცხვენია ირაკლი, მე დავეცემი და დავიმტვრევი. არა, წადი. აბა, სიძე სიძე მიდის პირველი, სიძე. აბა, კარგია, წავიდა, წავა, მე და სულეიმანი ესე კარგია. თამრი აბა, მე გავალ დაგიძახებ და შენ გამომყევი. მიდი აბა. წავიდა. პამ პამ პარამ პამ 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 პარამ პამ. როგორია მოგეწონა? უი, ძალიან მაგარია. არ ვარგა ხო? არ ვარგა ხო? რატო არ ვარგა? თავიდან არ ვარგა, მიდი თავიდან. ვაიმე ქეთინო, 8 საათიდან ესე დავდივარ ახლა. მიდი, შედი ეხლა, მიდი. წავიდა, გაიღიმე, პამ პამ პარამ პამ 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 პარამ პამ. როგორია? არ ვარგა. ნორმალური ხარ შენ რა არ ვარგა, რა არ ვარგა გოგო, რა არ ვარგა გამაგებინე რა მიდი შენ. აბა, მახარობელი მოვედი, მახარობელი მოვედი, ხო. აი მე გეტუებ, აი მე გეტუებ. კარგი, დაწყნარდი თამარ, დაწყნარდი. მოვლენ, აუცილებლად მოვლენ. აუ ლაშა რა ქენი თანაბრად დადეო ხუთი ყველგან ეხლა დააკლდა ამას და მომკლავენ მე მაგას. დააკლდა მაგას, მოიცოდი ერთ წუთი, აჰა, ესე და 4-4-ია ეხლა რას ერჩი რა გინდა? მშვენიერია. გამაგებინე მოდიან თუ არა? მოდიან თამარ, მოდიან, კი. თუ არ გადაიფიქრა და გზაში ვახომ და არ წავიდა მარტო ეგვიპტეში, რა ვიცი. ვაიმე. აუ ქეთო უთხარი ხა ამ ლამაზ დღეს გაჩერდეს. ამ ლამაზ დღეს მაინც გაჩერდი და რა შოკოლადი ნუ ჭამ, ხო თქვი დიეტაზე ვარო, დადე შოკოლადი. დადე. ბარამბოს დიეტაა, ხედავ. დღეს მარტო უნდა ვჭამო შოკოლადი. იცი რა ეფექტურია, გავხდი უკვე, ა? ო, ძალიან. ვაიმე, აიმე ფეხის ხმა, მე მგონი მოდი თამრი შენი დაიბადე. ვაიმე, დაიბადე. კუმიდი, ლაშა, მოიქ. კარი გააღებ ზევინ არ. მიდი გააღებ. მიდი. აბა, მაგათალი სად არის მიყვავს? არ გაგატანთ ჩემ დას. რას არ გავატანთ, ქეთინო? მოდით! ა? თამრიკო გოგო. ეხა გაქვს ბოლო შანსი. ა, უყურე რა ბიჭი ვარ, ა? სულეიმანი. ო, ბოდიში, ბოდიში. აი, ყოჩაღ. ირაკლი მომისმინე, დღეს ხარ ჩვენი გრანდიოზული ქორწილის თამადა. თამადა ხარ აბა რა და მომისმინე, ესე იგი მოადგილეები იქნებიან ჩვენი მხრიდან რამინი და ვახოს მხრიდან ბიძამისი კოტე და აბა შენიც ირაკლი არ შემარცხვინო აბა შენიც. რა ვიცი? რა იცი და მომისმინე, ესე იგი რამინს თავი დაანებე, კოტე გათიშე. ხო, ყველა გადავიგე და მარიკა და სალომე სად არიან? აი ისინი ბავშვებს უცვლიან და გამოვლენ ეხლავე, მოდით. რა, მოდით აბა დავილოცოთ, აბა დავილოცოთ. დავილოცოთ, რა მოგივიდა, მიდი. აი, ჩვენც მომე. აი, მე ჩემი მოდი, მამიკო, მამიკო, რომელი ხარ შენ? რა მნიშვნელობა აქვს ის კვარაცხელიები არ დავლოცოთ მამა? ჰა? არ დავლოცოთ? ისე, ირაკლი. ხო. შეხედე, შეხედე. კვარაცხელიებია თუ სუხიშვილები ვერ გაარჩევ. თამარ, ვახო გილოცავთ ბედნიერებას გისურვებ. ძალიან დრო რა მაგარია რა. რა არის? მაგარია. ხო, ნახე რა მაგარია, როგორ ვიგებ, ხედავ? სანდრო. დათო, ეს გამომართვი რა, ჯიბი არ მას ვერ მინახავ ვერც. ბეჭდებია, ჩემიც აქ არის თამარისიც და შენ გქონდეს რა, მაინც შენ უნდა. მე ხომ აქ ჯიბეები ბევრი თან. არა მაქვს 13 აი იქ შემოდი იმის თავს და მე ავი. არ დაგრჩა ეს. ხო, არ დამრჩება, შენს არ დაგრჩა. რას გაჩერებულ ხარ? ვერ გავიგე. რას გაჩერებულ ხარ? პირველი სადღეგრძელო არის მეჯვარის, მიდი. აჰა. ბატონებო. ბატონებო. მადლობა. ბატონო ლაშა. ესე იგი მე მინდა შევსვა ეს სადღეგრძელო. ნამდვილად. გაუმარჯოს. ხო. გაუმარჯოს. ქეთოს და თამარს, რომ დაგოყინეს საშვილი და გააბრიყვეს ვახო. გაუმარჯოს. რა არის? ირაკლი, შენ ასწავლე ამას? არა, მე არაფერი არ მისწავლებია, მარიკუნა, სულ თვითონ. სულ თავისით ისწავლა ამას ენაცვალო სიძე. ხო. ესე იგი კიდე მინდა რომ პერსონალურად გაუმარჯოს მე პატარა ძმას. ხო. გაგიმარჯოს. ხო. კარგად იყავით, ბედნიერად იყავით, ჯანმრთელად იყავით, ყველაფერს გამრავლებას გისურვებთ და კიდე დაიმახსოვრე ვახო ერთი რამ, რასაც იტყვი შენ მაჩის ბიუროში შეიძლება იყოს შენ საწინააღმდეგოდ გამოყენებული და ეს მოხდება აუცილებლად მთელი ცხოვრების მანძილზე. გაგიმარჯოს ვახო. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. აბა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ჩემ დას, ჩემ ვახოს გაუმარჯოს, ჩემს თამარს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ეყოფათ ეხლა სადღეგრძელოები და წავედით ვახო. აი მე ერთი წუთით მე ჩემ დას მენდელსონის გარეშე ვერ გავუშვი. ჩართე მიდი, ჩართე მიდი. მიდი მზები ჩართე, ჩართე მიდი. მოემზადეთ ეხლა ყველა, ეხლა იქნება მუსიკა, მოიცადეთ? ვაი? ვაი, მე არ ირთვება. არ მუშაობს ქეთევან. ქეთუ. ვერ გავიგე თუ გაფუჭებული იყო რას დამათრევინებდი აქეთ იქით. ვაიმე როგორ რას თქვი არ მუშაობს, ეტყობა ამან ვერ ჩართო, მოიც. როგორ არ მუშაობს? რა? ვაი, აქეთ იქით რო დაათრევდი, იმიტომ გაფუჭდა. მე შენ წამოდი, წამოდი, მოიცადე. ჯერ მე გამიშვით რომ გასვლა გადავეგო. აბა გამოდით თუ კარგია, აბა მოემზადეთ მეფე პატარძალი. მოამზადეთ, მოამზადეთ. აბა, წავედით. აბა, მოდი. წავედით, წავედით. ლაშა, ლაშა, კარი დაკეტე. ლაშა, კარი კარგად დაკეტე..